ესე იგი, რა ხდება? ბოლო პერიოდი, ნუ ბოლო 4 წელი დაახლოებით, ძალიან დიდ დროს და ენერგიას ხარჯავ სეტაპის ვიზუალზე, ესთეტიკაზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ყოველთვის ვცდილობ, რომ მაქსიმალურად სუფთა, დალაგებული და ლამაზი სეტაპი მქონდეს. მაგრამ ჩემ სეტაპს ყოველთვის ჰქონდა ერთი ძალიან დიდი პრობლემა. და ეს პრობლემა არის თვითონ ოთახი. და დაახლოებით 3 თვის წინ გადავწყვიტე, რომ რამენაირად ეს პრობლემა მომეგვარები. საერთო ჯამში ჩემ სეტაპს თითქმის უკვე 3 თვე არის ხოდავ და ვალაგებ და ვაკოხტავებ, ასე თქვა. და ვიცი, რომ ეს პროცესი კიდე უფრო გაგრძელდება. აქედან გამომდინარე, გადავწყვიტე, რომ ეს პროცესი დავყო ნაწილებად. და ეს ვიდეო არის ამ მთლიანი პროცესის პირველი ნაწილი. იქიდან გამომდინარე, რომ ოთახი ყველაზე დიდი პრობლემა არის, მიმაჩნია, რომ ვიდეოს ეს პირველი ნაწილი, ანუ არის ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი. ძირითადად ყურადღებას გავამახვილებთ კედლებზე, კედლების შეხებაზე, დავდგავთ ახალ მაგიდას, რაც უკვე მოგცემს დაახლოებით მონახას იმასთან დაკავშირებით, როგორ უნდა განვავითაროთ მომავალში სეტაპი. ხოლო ვიდეოს მეორე ნაწილში ძირითადი აქცენტი გვექნება დეტალებზე და რა თქმა უნდა სპონსორებზე, იმიტომ რომ ნუ აქეთ რასაც ხედავთ, ეს ყველაფერი სპონსორების დამსახურება არის. მოკლედ მოიმარჯვეთ სნექსები, პოპკორნი, რა ვიცი, რაც გაგისტორდებათ, ჩაუჯექით ვიდეოს და იმედია ისეა. პირველ რიგში ყველა სპონსორს აბსოლუტურად, ვინც გამომეხმაურა, უღმესი მადლობა. ერთი 3-დან 4-მდე სპონსორია, რომელსაც მე ვიდეოში ნელ-ნელა გამოვაჩენ, მაგენი ძალიან მაგრად ამეხმარნენ რაღაცეებში. როგორც მოგეხსენებათ, ეს არის ჩემი ოთახი, ნუ ამჯერად ძალიან არეული. გადავწყვიტე, რომ მთლიანი ოთახი შევხედე. ჯერჯერობით ყველაფერი კარგად მიდის, ოკეი? ყველაფერი ძალიან ლამაზია, კოხტად გამოიყურება, ძალიან ბევრი რაღაცები ზედმეტი მოვაშორეთ, რაც არ გვინდოდა. და მოკლედ იხვეწება რა, იხვეწება და ყოველთვის მინდოდა ჩემი ოთახი, ჩემი სეტაპი ყოფილიყო ამ ფერში. აი ეს არის ფერი, რომელსაც ვიყენებ. ეს არის ფერი სერი, ფერის კოდს გვია band stone და ადრე როგორც მოგახსენებათ, ეს ოთახი იყო თეთრი ფერის, ცოტა უფრო ბეჟისკენ მიდიოდა, მით უმეტეს ეს შუქი ამ ყველაფერს კიდე უფრო აყვითლებდა, რაც ძალიან მირთულებდა საქმეს ფერების თვალსაზრისით. ანუ თქვენთან კამერაში როგორ ჩანვარ ხოლმე, იმიტომ რომ ოდესაც ცოტა სტაფილოს ფერის ხარ სახეზე და უკანაც ბეჟი ფერი გაქვს, იკარგები უბრალოდ რა, ანუ კამერაში უბრალოდ იკარგები. ახლა კიდე შეხედეთ, უფრო მკვეთრად ჩანვარ მე და ძალიან დიდი განსხვავება ჩემსა და კედელს შორის. ეგ იყო მიზეზი, რატომაც წამოვიწყე ეს პროექტი. Ну, იქითკენ ორ ფენას მოვრჩით. ჯერ კიდე შეიძლება მე რომ მოვრჩებით იქითა კედლის შეღებვასაც, მე უკვე დავიწყებ ჩემი სეტაპის მთლიანად მოხსნას, იმიტომ რომ ჩემი სეტაპი შედგება ახალ მაგიდაზე. ეს იქნება ელექტრომაგიდა, რომელიც სიმაღლეს იცვლის და მე უკვე ყველაფერს პერიფერალებს რო შევავსებ და რაღაცა, მე უკვე იქ გამოჩდებიან ყველა სპონსორები და ასე შემდეგ. მთელი სეტაპი აგერგად მოვიდა. კედელს მოვაშორეთ ახლა. ჰელო, ხარ? აქედო ჩემი კომპიუტერი. ეხა ყველაფერი მიყრალი გვაქვს, უბრალოდ იქითკენ ცოტა ხნით. ეხა თაკუ აკრავს ყვითელ ლენტებს, რომელიც იცავს პლანკებს საღებავისგან. მე მანამდე ვისვენებ, მე ძირთან ხებვაზე ვარ და ძალიან მაგრად მაინტერესებს, რა თქმა უნდა, ბოლო ვიზუალი. შეიძლება ვლოგი რამდენიმე სერიად დაიღოს, არ ვიცი. ანდა დღეს მარტო გეგმაში გქონდა ბოლშობა. ეს მარტო ყითლებიო რაღაცა. როგორ გიტარები? რა ხდება? ნახეთ ხალხ. რა ხდება? დედა წირეთ ყველაზე სასაცილო რა არის, იცი? შარშან ზუსტად ამ დროს ფანჯრები გააკეთეს. ხალხო, ხმა თუ გესმის, ბავშვის მუსიკის ხმა იცოდეთ. მაგრავოჩი რა ფერი. იტყვება ხალხო, ჩემი არჩეულია. რამდენი ხან ვარჩები, რაც მე იქ ვიდეოები გადავხედე. ამეთქი, აბა ეს, აბა ის, აბა ეს. მოვჩით ახლა იმას, რა ქვია, პირველ პირს. და ახლა ველოდები უბრალოდ ამ პირველი პირის გაშრობას, რომ დავიწყოთ მეორე პირი, ასე თქვა. ძალიან სწრაფად შეება საღებავი, ჩემ დადასაკვირად საათი 1:30 ბაზარი აქვს ამის გაშრობა. აა ეთქობა კიდევაც, როცა შეება ახლა ერთი თამხარი უკვე შრალი აქვს, ახლა იქ თამხარი ველოდები უბრალოდ. ნუ კვირის განმავლობაში დაგვეწევა სპონსორებისგან გამოგზავნილი აიტემები, რამოდენიმე უკვე მაქვს, ერთი უკვე მაქვს ახლა, ორს ველოდები კიდევ. დღე მეორე, კედლები მორჩა. კედლები შეიძლება, კედლები გაშრა, კედლები кайფერზედა და ეხა არ არის იდეალური. კედლებს შეიძლებოდა, მაგრამ DIY სტილში რაც შეძელი, აი кайფერი დაჭიდა რა, 130. ძველი მაგიდა უნდა დავშალო. ძველი მაგიდა უნდა დავშალო, ძველი კომპიუტერი, სეტაპი, ყველაფერი ნაწილებსაც თავს გამოვალაგო, დავახარისხო.
შემოვიტანო ახალი მაგიდა, ალბათ ახალი მაგიდა და ყველაფერი გადავიტანო ახალ მაგიდა. ის დეციო რო თქვა ცოტა რბილი ნათქვა მითინა. ეს საშინელება. პლუსი ის არის რომ ძალიან ბევრი ზედმეტი გამოჩნდა. ძალიან ბევრი ზედმეტი რაღაცას ვაცილებ. მდგომარეობა. ჩემი ძველი მაგიდა. იქითკენ არის დენის წყაროები, ნაგავი, ფელი სეტაპი არის შეჭუმჭუნული აი აქ. აი აქ არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ჩვენი მონსტრი ეკრანი რა თქმა უნდა აქვეა და იქ მაქვს დამალული კომპიუტერი. მეგონა რომ ცოტა უფრო მარტივი იქნებოდა ყველაფერი, მაგრამ მაგარ შემოტევადი გამოდის მაინც. მეარეთ კიდე აი ესეთი კარგი ამინდი გვაქვს. ჯიგრებო, თოვს. მაგიდა წავიდა, შევაღარ არის მაგიდა. ეხა საჭმლის პერერები. დანტეს აქვს შოკოლადიანი ბულკი. მე მაქვს სენდვიჩი. ნუ აკან კალდეს და ვერ იქნებს უკვე. და კიდე დაიმსახურა დანტემ კინდელი. კინდელი. ნახე. კიდე ჯუპლი. უი. ოჩა ხოსახშიო გადადიან და ავეჯი და მაგინა და ისინი მაგრამ პენეთი ბოლოს ოდე ხარ. ოკეა. აა სიხარულა. ეს ახალ. მე სამი. მე. მე ძალიან დაანებ. მა, ვიე ისუნდო. აა. შმოდი გინდოდო. აბა, ვუმ. ესეც მაგიდა. ჰარტვა ისევ ამჯერად უკვე მაგრად გადავახდით მოვლენებს, მაგრამ რო შევაჯამოთ დაახლოებით ყველაფერი, გეტყვით. პირველ დღეს შევღებეთ ყველაფერი. დავიწყოთ პირველი პირით, მე მეორე პირი, იმიტომ რომ ძალიან სწრაფად გაშლა საღებავი და ყველაფერი ნორმალურად დაჭი. მეორე დღეს, თლიანი დღე წაიყო სეტაპმა, მაგიდა, მაგიდა საწყობა, მე ამ ყველაფერზე ყველაფრის დალაგებამ და ასე შემდეგ. დღეს ვაპირებ პატარ-პატარა დეტალების ჩასწორებას. რაც შეეხება სეტაპს, შემოგარგებო. დაახლოებით ესე გამოიყურება ახლა სეტაპი. ძალიან მაგრად მომწონს. რეალობაში ბევრად უფრო ლამაზი არის, ვიდრე ეს ერთი შეხედვით ჩანს. და ყველაფერი დალაგებული არის. რაც შეეხება მაგით, მაგიდან წაიღო, არ ვიცი რა. ყველა დრო იმენ. მაგიდან დამტანჯა. ამის საწყობა იყო მთელი ერთი ტვინის ბურღვა. ზომები ძინა მაგიდის განსხვავებით ბევრად უფრო პატარა არის, ანუ სიგანეში ესე ბევრად პატარა არის. ეს არის 180-75-ზე. თუ არა 180-80-ზე არის. ძინა იყო 200 ან 2 მეტრი 60-ზე იყო. ანუ ეხლა ესე თქვენსკენ უფრო მაქვს ადგილი, მაგრამ უფრო შეკრული არის ასე ვთქვათ რა. შეიძლება მთლიანი სეტაპი ზევით აწიო. ყველაზე დაბალი რაც შეუძლია ამას არის 62 სმ. მე მომავალში გეგმაში მაქვს რომ აქ დავაყენო racing sim-ი ასე ვთქვათ, ანუ მაგიდების სტანდარტული ზომა არის 73 სიმაღლეში, რაც ცოტა მაღალი არის. ეხლა ეს არის 62-ზე. თითქმის რო დაჟდე იატაკზე. ეს რო დაჟდე იატაკზე, სულ რო ესეთი დაბალი იყოს სიმრიგი, მაინც ვიცდები, ხო ასე მამ არ იქნება ესეთი დაბალი. ამაზე ბევრად მაღალი იქნება. რა შეიძლება ეკრანს? ეკრანის ფეხები იმდენად აღარ მიშლის ხელს, რამდენადაც ადრე მიშლიდა. იმიტომ რომ ეხლა უკვე ანუ ერთი 15 სმ-ის მეტი ადგილი მაქვს მაგიდაზე. მომავალში რა თქმა უნდა დაგეგმილი მაქვს ამ ეკრანის საკიდის ყიდვა, რომელიც ცალკე სიამოვნება არის და $400-ის ეს სიამოვნება, იმიტომ რომ თლიანად ეს ეკრანი 19 კილოს იწონის და არ არსებობს დედამიწის ზურგზე ეკრანის საკიდი, მოძრავი საკიდი, რომელიც ამხელა ზონას უძლებს. ერთადერთი ფირმა აკეთებს მაგას და იმათაც ფასი $400 უდებთ მაგ საკიდზე. ანუ თუ დაიღლები ჯდომი, შეგიძლია წარმოგდგენთ თლიანი სეტაპი მოყვება რა თქმა უნდა და ესე. მოკლედ ეხლა უკვე დაგვრჩა აი ამ კედლის, აი ამისი გალამაზება. აი მაგას უკვე ნახავთ ვიდეოს მეორე ნაწილში, ოკეი? და ვიდეოს მეორე ნაწილამდე კიდე სხვა იუთუბერების სეტაპების განხილვის ვიდეოც გამოვა. ასე რომ გამოიწერეთ არხი, დალაიქეთ ვიდეო და შევხვდებით შემდეგ ვიდეოში.